გამარჯობა, მოგესალმებით. ეს გახლავთ ჩემი საავტორო გადაცემა სტუმრად მაკაბრეგაძესთან. მე კი მისი წამყვანი მაკაბრეგაძე გახლავართ. მე შეგახსენებთ, რომ ჩემი გადაცემის ხილვა შეგიძლიათ ყოველ კვირა საღამოს 8 საათზე. ასევე როგორც ყოველთვის, მინდა შეგახსენოთ ჩვენი ტელევიზიის შესახებ. ჩვენი გადაცემების ნახვა შეგიძლიათ მაგთიზე ნომრით 46, სილქნეთზე ნომრით 259 და ასევე რა თქმა უნდა ვართ My Video-ზე, გვაქვს YouTube გვერდი, Facebook გვერდი და კვლავ სიახლე ჩვენი მაყურებლისათვის. ჩვენ გადავედით 24 საათიან მაუწყებლობაზე და რა თქმა უნდა გასულები ვართ სატელიტურ მაუწყებლობაზე, სადაც ყველგან, ყველა ქალაქსა თუ რაიონში, ქვეყანაში ყველგან შეგიძლიათ ქართული ტევის გადაცემების ხილვა. ეხლა რაც შეეხება ჩემს დღევანდელ სტუმარს, ჩემი დღევანდელი გადაცემის სტუმარი გახლავთ ინჟინერ მექანიკოსი ბატონი აკაკი სილაკავა. ბატონი აკაკი არის პოეზიის, ასე ვთქვათ, მოტრფიალე და ძალიან უყვარს ლექსები განსაკუთრებით და ყავს, რა თქმა უნდა, ძალიან ბევრი საყვარელი პოეტი, რომელიც დღეს მის ლექსებს წაგვიკითხავს ბატონი კაკო. და რაც ყველაზე მეტად ყურადღება მისაქცევია, ბატონი კაკო გახლავთ აფხაზეთიდან, კერძოდ სოხუმიდან და მე მინდა დღევანდელი გადაცემა სწორედ აი ამ ჩვენი უსაყვარლესი კუთხიდან დავიწყოთ. ბატონი კაკო, მოგესალმებით. მადლობა ჩემს გადაცემაში მობრძანებისათვის. მადლობა თქვენ. ბატონი კაკო, მე ეს გადაცემა მინდა დავიწყო თქვენი ისტორიით. ჩვენ ცოტა ისეთ შესავალი გვქონდა ვისაუბრეთ, მაგრამ მაინც ძალიან აინტერესებს ჩვენს მაყურებელს ზოგადად ყველაფერი აფხაზეთის შესახებ, ყველაფერი სოხუმის შესახებ, კუთხე, რომელიც, ესე ვთქვათ, დროებით დავკარგეთ, მე ესე ვიტყოდი და ძალიან ბევრი ესე ფიქრობს, მაგრამ დავიბრუნებთ. აი თქვენი ისტორია სოხუმიდან, საიდან ბრძანდებით, კერძოდ, და თქვენი ცხოვრება სოხუმში და დღევანდელი თქვენი ცხოვრება. როგორ განვითარდა თქვენი ცხოვრების წლები, მოვლენები? კიდევ ერთხელ მოგესალმებით, მადლობა მოწვევისათვის. მე დავიბადე სოხუმის რაიონი სოფელ ბესლეჩი. დაწყებითი განათლება სახლთან ახლოს იყო დასაწყისში, სოფლის დასაწყისში დაწყებითი სკოლა და მამაჩემი ასწავლიდა და დაწყებითი განათლება მივიღე ბესლეჩი, სოფელ ბესლეჩი. შემდეგ მამა გადამიყვანა ქალაქის სოხუმის მეხუთე საშუალო სკოლაში და მეხუთე საშუალო სკოლა იყო ძალიან პრესტიჟული სკოლა. ესე იგი ფაქტიურად ქალაქის კოლორიტი იყო დირექტორი ტერენტი კეცბაია. ძალიან ისეთი მომთხოვნი და ძალიან, აი, როგორ გითხრათ, ძალიან კვალიფიციური და პედაგოგების კიდე ძალიან ასეთი კვალიფიციური პედაგოგები იყვნენ. და ეს სკოლა ძალიან გადაკვირთული იყო. სამი როჩავი რომ მეხუთე კლასში რომ მიმიყვანეს, სამი მეხუთე იყო, ნუ შემდეგ ორი კლასი დარჩა. სხვათაშორის გასულ წელს იყო 50 წელი სკოლის დამთავრების. სხვათაშორის ჩემი კლასელები იყვნენ გოდერძი მელაძე, სხვათაშორის გპიში ასწავლის მაია გობეჩი, აღროს მედალოსანი დია ჯოხდაბერიძე, რომის აი ასე რომ ძალიან ისეთი ის იყო კარგი კლასი ყოლია. კლასი ხო ძალიან. აი ახლა თქვენ, აი ახლა ვიტყვით, რომ პოეზიის სიყვარული, აი საიდან ჩაინერგა ჩემს? დიახ, საიდან მოდის თქვენ აი ესეთი ნამდვილად, ესე ვთქვათ, უზომო სიყვარული უსაზღვრო პოეზიის მიმართ საინტერესო? აი მინდა გითხრათ, რომ ამ სკოლის დირექტორს საერთოდ იყო პროფესიით ფილოლოგი, თვითონ არასწავლიდა, გაკვეთილებს არ ატარებდა, მაგრამ ფილოლოგი იყო პროფესიით და კაბინეტი ჰქონდა მეორე, ეს სკოლა იყო სამსართულიანი და კაბინეტი ჰქონდა მეორე სართულზე და დერეფნის ბოლოში იყო მისი კაბინეტი და აი კაბინეტისკენ რომ მიდიოდი, ეკიდა ვაჟას, აკაკის, ილიას, ისინი
სტუდენტებისო და მის ქვეშ იყო თითო უბლედი ლექსები. აი მაგალითად მინდა რომ აი მაგალითად ილია პორტრეტის ქვეშ იყო ასეთი ლექსი: დედა ისმინე ქართლის ვედრება, ისე აღზარდე შენ შვილი სული, რომ წინ გაუძღეს ჭეშმარიტება, უკაცეს ყალი განათლებული. ვაჟას პორტრეტის ქვეშ იყო ასეთი ლექსი: ხარს გავარ ნაი ალაღარს, თით მიწასამჩვერ ბუბუნებ, ღმერთო სამშობლო მიცოცხლე, ძინარი ამას ძვე. და ბოლოს იყო, უკვე მის კაბინეტთან ახლოს იყო ახალგაზრდა მუხრან მაჭავარიანის და შოთა ნიშნიანიძის პორტრეტები. მუხრან მაჭავარიანის პორტრეტის ქვეშ იყო ასეთი ლექსი: მე ისეთ ქართველს რა უთხრა, რა უთხრა ისეთ ამხანაგს, ვინც ვერ ახერხებს ქართულად წერას კითხვას და ლაპარაკს. და შოთა ნიშნიანიძის ქვეშ იყო ასეთი ლექსი: რამდენჯერ გავარ სამოთხის კართან, ქეთ გახეხილი გადატყავლი, ღმერთთან საუბრის დანიჭის გარდა არაფერი მაქ დანაშაული. და აქედან ჩემში ჩაინერგა ეს პოეზიის სიყვარული. და შემდეგ რომ დამამთავრე სკოლა, ჩავირიცხე დაუსრებლად სოხუმის სუბტროპიკულ ინსტიტუტში და რო ჩავირიცხე, აუცილებლად უნდა გემუშავა, უმუშევრად არ შეიძლებოდა მაშინ, ესე იგი დაუსრებლად სწავლობდი და თან მუშაობდი. და მამა სწავლობდა მეგობარი სოხუმის ფიზიკა ტექნიკურ ინსტიტუტში და მან მომაწყო ამ ინსტიტუტში. ესე იგი დაუსრებლად სწავლობდი სუბტროპიკულ ინსტიტუტში და თან ფიზიკა ინსტიტუტში, ტექნიკურ ინსტიტუტში მუშაობდი ზეინკლად. ჯერ მოსწავლეთ მიმიღეს, მე თანრიზე ჩავაბარე და ბოლოს ინსტიტუტს რომ დავამთავრებდი, მეექვსე თანრიგამდე მივედი. ინსტიტუტი რომ დავამთავრე, იქვე ფიზიკა ტექნიკურ ინსტიტუტში, სადაც მუშაობდი, დამაწინაურეს. მომცეს ოსტატის წოდება და რავი მუშაობდი ამ თანამდებობაზე და სადღაც დიდი ხანი არ იყო, დაიწყო ეს აფხაზეთის ომი და ყველაფერი აირიგა. აი ბატონო კაკო, თქვენ ახსენეთ აფხაზეთის ომი. თქვენი ოჯახი როგორ ესე ვთქვათ გადაურჩა აი ამ ომს და როგორ მოხდა თქვენი ოჯახის შეკვრა და შემდეგ სად მოხდით აფხაზეთში? თქვენ მე ვიცი რომ ძალიან ისეთი მძიმე პერიოდი გამოიარეთ, მაგრამ მაინც კონკრეტულად თქვენ რომ აგიხსნათ, გითხრათ თბილისში როგორ მოხდით ამის შემდეგ. ომის შემდეგ და იყო გათხოვილი ზემოფშაპი, სოფელ სიძე იყო ზემოფშაპში და დედა დაასყავდა პატარა ბავშვები და დედა იყო დასთა და მამა იყო სოფელში, ერთად მე და მამა ვიყავით და რომ აიღე სოხუმი, მამა არ დაპოვა ქალაქი, წინააღმდეგობა გაუწია, მაგრამ ყოველნაირად ვარ იმითხრა და მეც ვერ დავტოვე მამა და მეც ჩავრჩი. რომ გითხრათ, ეს ძალიან ძალიან ურთულესი მდგომარეობა ქონდა. ესე იგი, როგორ გადავრჩი ცოცხალი, მე თვითონ მიგვირს, მაგრამ გადავრჩი, ორივე გადავრჩი. მე მამას იცნობდნენ აფხაზები, მამა იყო პედაგოგი, მე მეორე კაცი იყო ერთდროულად. ესე იგი, პედაგოგობა რომ დაანება თავი პედაგოგობას, მიყო თავი მეურნეობას. ესე იგი, ნატურალური ფუტკარი ყავდა თავისი მეფუტკრეობას, ვენახი ნატურალური ღვინო, მე ბოსფერეობა, ხორცის პრობლემა და ძროხა ყავდა არაჩვეულებრივი, 20 ლიტრამდე ზეზი ძველებდა. ესე და სახში რომ სტუმარი მოვიდოდა, არაფერი საყიდი არ ქონდა, ყველაფერი თავისი ქონდა ნატურალური. და მინდა გითხრათ, რომ 79 წელს სახში მოხდა, მამას ნათესავმა მოიყვანას ნოტარ დუმბაძე და კარლო კალაძე. ეს იყო რაღაც დაუვიწყარი დღე. აი მე სურათებს მას გადაღებული, ჩემ სახში სურათებს გადაღებული ნოტარ დუმბაძე, კარლო კალაძე და ჩემი ოჯახი, ჩემი სახლი. და მე მინდა გითხრათ, ნოტარ დუმბაძეს უთხრა მამამ: რასაც ხედავ ბატონო ნოდარო, სუფრაზეო, არაფერი ნაყიდი არ არის, ყველაფერი ჩემი მოწეულიაო. და ნოდარის
იუმორი ხოლმე. კი, ნამდვილად სასწაული და არის იუმორი ეს სასწაული მეორე და ხაჭაპური აიღო, ხაჭაპური და მამას ეუბნება. აი ახლა არ მეუბნებიო სიმართლეს. აი ხაჭაპური პურისფილი ხო ნაყიდი გაქვს. აი მაინც მოუძებნა პრობლემა. მაინც იო მაგარია. აი ასეთი და რა ვიცი გადაგანო კაკო, აი თქვენ როგორ ფიქრობთ? ძალიან რთულია, როდესაც პირდაპირ ადამიანს ეხება ეს პრობლემა, რაც აფხაზეთის ომს შეეხება. ძალიან ბევრი ესე ვთქვათ დროებით გადაადგილებული, მე დევნილს ნამდვილად არ ვიტყოდი, იმიტომ რომ ჩვენს ქვეყანაში დევნილები არასდროს არ ვიქნებით. თქვენ როგორ ფიქრობთ? ხართ მიეკუთვნებით თუ არა იმ ადამიანების რიცხვს, რომლებიც ფიქრობენ, რომ ჩვენ აფხაზეთში დავბრუნდებით და ყველა დავბრუნდება თავიანთ ოჯახებს? თუ ვინმე ფიქრობს, რომ დავბრუ პირველი ერთადერთი ვარ მე, რომელიც სულ მუდამ აფხაზეთის მაგ მზერა, თუ რამე ხდება, ეხლა ერთი მაგალითი მინდა მოგიყვანოთ მე თქვენ. აი ამასთან დაკავშირებით, მამა იქ გადაიცვალა 2017-ში და ჩამიყვანეს სოხუმში. დამეხმარენ, ჩამიყვანეს და აფხაზები დამეხმარენ და აფხაზებმა დამასახლებიეს ჩვენი სასაფლაოა იქ სოფელ ბესლიკში. და შემდეგ დედა გამოიყვანე აქეთ სოხუმში სამკურნალოდ. პრობლემები ჰქონდა ჯანმრთელობის, მაგრამ აღმოაჩნდა რაღაცა ცუდი ავადმყოფობა და დედა აქ გარდამეცვალა და იქიდან აფხაზებმა მომწერეს, რომ გადმოასვენოთ და ჩვენ იმ მამას გვერდი დავასახლავთ, მაგრამ მე არ ვქენი და აქ დავასახლავ. და დედა იყო ექრთანი ქალი, 30 წელზე მეტი მუშაობდა სოხუმის სასწრაფო დახმარებაში. ძალიან გამოცდილი ექრთანი იყო. სოფელში სოფლის დედას უძახოდნენ და რო დავასახლავენ, ასეთი აზრი დამებადა. არის ასეთი პოეტი, არაჩვეულებრივი პოეტი ჯუბახეველი. ჯუბა არის ისეთი ადამიანი, არ ვიცი მე. ესე იგი, რაც არ მთხოვე, ჯუბა ყველაფერი შემისრულა. და ერთი ასეთი ლექსი ნახე მზიან ხეთაგურმა წაიკითხა დედას. ჯუბას ლექსი. მინდა ვთქვა ეს ლექსი. რა თქმა უნდა, ცოტა. მიდის ძრო, მივდევ დროის ქარავანს, ჩემს ყოფას უფრო სევდა უხდება. შენ რომ გონია ახალგაზრდა ვარ, უკვე მიმტუნეს დედა მოხდებმა. ჯერ თუმცა ჩემ წლებს არ ვეყუები, დაკლავ ბავშვი რჩები თავნება, შემო მეცხრენე, თვალთა უყენი, გონი მიმტუნეს დედა თვალებმა. ფურცლავ ბარათებს შენ რომ გიწერდი, ცვირფას ნიფტებთან გადანახულებს. გულს დავიღლიდი შენი მზის ცქერით, მაგრამ მე დედა, მაგრამ მე დედა გულის პაზუხებს. არა ვიცი, მეც ემოცია მომაწვა, როდესაც დედა ხო და ამას მომადე, ამ ლექს მომადე, კიდო ცოტა კუპლეტიანი ლექსი ზურა გოშაძის და თემურ ჩალაბაშვილის. ამას ამის გაგრძელება გვაქვს, აი ზურა გოშაძე ამბობს ასე, როგორც ახალ ფეხადმული ბავშვი მეუშენოდ ერთ ნაბიჯსაც ვერდგამ, ნეტა უკლავაც დამხვდებოდე სახლში და მეტყოდე გენაცვალოს დედა. და თემურს აკითხა ასეთი ჩალაბაშვილს, ასეთი ლექსი აქვს: დარჩები მარად გაურიყავი, შენ ძველებურად ალბათ მორცვი ხარ. ადრე ხომ ჩემი დედა იყავი, ახლა პატარა მიწის ბორცვი ხარ. და ეს ჩავწერე, დედის საფლავთან სურათი გადავიღე და დავდი ფეისბუქზე და მინდა გითხრათ ქალბატონო მაგარო, სოხუმიდან აფხაზი ქალბატონები შემეხმიანე და თქვენს რომ მე აი ჩვენო გვახსოვს რომ ის იგი ყოველთვის მზად იყო შურა ერქვა დედაჩემს ქალბატონი შურაო, რომ დახმარების ხელით გაეწიაო ერთანი ქალი რო იყო დახმარების ხელი და ჩვენ ყველას გვახსოვს მაგიო. ძალიან დიდი ემოცია, როდესაც მისმის მშობელზე, მეთოდეს დედაზე. ნებისმიერი ლექსი იქნება ეს თუ გამონათქვამი იქნება თუ ნებისმიერი მოსაზრება, რაც დედაზე შეიძლება ითქვას.
და მე მისმის თქვენი. მე მისმის თქვენი და მე მინდა ახლა მაყურებელს გავაცნო ბატონი კაკო როგორც გადაცემის დასწყისში თქვი, ვახსენე, აი უსაზღვრო მოტრფიალია ბატონი კაკო პოეზიის და აი ძალიან ბევრი წიგნები გაქვთ მოტანილი ბატონო კაკო. თქვენ შეგიძლიათ წაიკითხოთ ლექსი, მე ვიცი რომ შოთანიშნიანი ძეგი ყავთ ძალიან, ხო? შოთანიშნიანი ძეგი, ეს არის კაცი რომელმაც შემაყარა ქართული ლექსი, ქართული პოეზია და იმდენად მიყვარს შოთანიშნიანი ძე რომ როცა გავდივარ დიდუბის პანთეონთან, აუცილებლად შევდივარ პანთეონში, დავდგები და თუ არის ვინმე მსმენელი თავისთავად წავიკითხავ და ისე ჩემი წავიკითხავ ერთ როლს და მე ვაგზელებ რა. აბა ჩვენს მაყურებელსაც წავიკითხავ. ერთი მაშინ წავიკითხავ შოთანიშნიანის ისტორია რა. რომელიც წავიკითხავ და მე მინდა პატარა ისტორია მოყვი ამასთან დაკავშირებით. ამ ქუჩის ბოლოს ორი მოხუცი ცხოვრობს. მათი სახკარი მარტოობისგან დამზავსებია სოროს. ცაში ღრუბლებად გადაიშლება ქვეყნის ოთხივე კიდეს. რაც უფიქრიათ, რაც წაუკითხავთ, რაც იზმრებიათ კიდევ, გაიხსენებენ ახალგაზრდობას, როგორც ხაბუნა წვიმას, მათი შვილების პატარაობას, ათას უბრალო წვრილმანს, ფანჯრის რაფაზე ბეღურები და წამლის შუშების ხედან, წიგნის აქსოვი ბანქოს ქალდი ანიავებენ სევდას, ამ ქუჩის ბოლოს, ორი მოხუცი ცხოვრობს, აქედან ხედავ და უკვე მიყვარს, ბევრი ჩვენგანის ბოლო, მაგრამ ხანდახან შიში შემიპურობს, და იმ დღეებზე ვდარდო, ამ ქუჩის ბოლოს, ერთი მადგანი, როცა დარჩება, მარგო. ვინათქვა ჩვენზე ვიწროთ არიან, ერთი ოთახის ამარა დავრჩით. ჩვენს სახლს ვირფასო სამი კარი აქვს, სამი ფანჯარა, მე შენ და ბავშვი, ოქროს იზმრებად, დაოცნებებად დავიხარჯებით, ჩვენ გავიზრდებით და გავმრავლდებით, მოემატება სახსკარ ფანჯრები, კარსახელურად სტუმრის ხელი აქვს, პატიოსნება ურდულად ადებს, და ჩვენ სუფრაზე ფუბი მღერია, მეზობლის ბანი წასულად წამდე, ვინათქვა ჩვენზე, ვიწროთ არია, ერთი ოთახის ამარა დავრჩით, ჩვენ სახლს ვირფასო სამი კარი აქვს, სამი პანჯარა, მე შენ და ბავშვი. რა შეულებრივია, ძალიან მიყვარს ეს ლექსი სხვადასხვა. ისე ეს შეიძლება ვთქვა. როგორ არა, კიბო ასეთი ლექსი. ძალიან ემოციების ზღვა მოდის. ასეთი ლექსია ჩემთანაც და მაგ. შოთასი ვიცი 50-ზე მეტი ლექსი ვიცისებია. 50 ყველაზე მეტი ლექსი ვიცი შოთანიშნიანი ეს საერთოდ რაც პოეტებია ყველაზე მეტი 50-ზე მეტი ასეთი ლექსია ხსალი. თითები ქვია, თითები. პირველი თითი ცერა თითია. მოწმება მისი იდეა. მაგრამ ხანდახან ვამბობ ხოლმე, სულ გაზარმას და უსახმურობით, მეორე თითი არ ერიდება, არც ქნევა კაკოს, არც მითითებას. მესამე თითი, თუნც მაღალია, მისი სილენჩი არ ახალია, მეოთხე გახლავთ, ცოტა ჩერჩედი, ოქრო იზიდავს, თუნდაც ბეჭედი, ნეკი იქცევა, ცოტა უზრდელად, უფრო ზროდადრო ყურში უძვევა, ჩვენი საქმეა ხელის მოწერა. ან აღზევება, ან და მოცელვა, მოკლე ცალ-ცალკე, ყველა სუსტი ვართ, თუ შევიკრებით, მაშინ მუშტი ვართ. ნამდვილად ნახალია გეთანხმებით. აი ბატონო კაკო, თქვენ გაქვთ ისტორია, ხო? ლადო შოთანიშნიანიძესთან დაკავშირებით. აი რა ისტორია, მაინც მაყურებელსაც რომ მოუყვეთ. ეს არის ერთხელ გავიარე დიდუბის პანთეონთან, შევედი შოსას საფლავზე და ნახე კაცი, მოხუცი კაცი ხელჯოხით, რომელიც ცდილობდა სანთელი დაენთო და პატარა ნიავი ქროდა და უქრებოდა ეს სანთელი. მივედი, დავიცანი აღმოჩნდა შოთანიშნიანიძის მეგობარი თენგიზ სვანიძე. თურმე თვითონაც წერდა ლექსებს, ასე მომიყვა,
შემდეგ შოთასთან მიდიოდა და შოთა გაულამაზებდა და ციგნით გამოუცია თავისი ლექსებს. გამოართვის სანთელი, მოუკიდე, გავაღვივე და საფლავზე დავარდე. წავიკითხე ერთი ათამდე ლექსი. სანთელი არ ჩაქრა. ბოლომდე ჩაივენთა. გაგიჟდა ეკაცის სახარულიძეს ბატონი ტენგიზი და ამ დროს მოდის შიგნიდან ხედავ პანთეონის დირექტორი ბადრი აბულაძე და იცნო ტენგიზი და უთხრა მოაკითხეო შოთასო და ტენგიზმა უპასუხა მოვედიო ეგება ხვალა აღარ ვიქნე ცოცხალიო და სანთელი დაუმთელო მაგრამ სასწაული ამბავი მოხდაო რაო და აი კაციო შოთა ნიშნიანიძის პოეზიის მოყვარული მოვიდაო დაანთო სანთელიო ბოლომდე ჩაივენთა სანთელიო არ ჩაქრაო და ერთი ათამდე ლექსი თქვაო და პანთეონის დირექტორმა ის გულით რომ არისო დანთებული გულით იმიტომ ბოლომდე ჩაიზვაო სანთელიო და იმდენად გაუხარდა ამ კაცს ეს ამ სვანეთის ენგის სვანეთის რომ მითხრა აუცილებლად ნიშნიანიძე სახში მიიყვანო მისი მეუღლე და ქალიშვილი უნდა გაგაცნო და ერთ დღეს დამინიშნა კვირა დღე იყო და შემხვდა და მიიყვანა სახში შოთა ნიშნიანიძემ ამ ხელა სიხარული იყო ის წარმოუდგენია ხელი ბედნიერი შოთა ნიშნიანიძის ფოტოების რომ მისი ოთახი მისი კაბინეტი სადაც მაგი ამ შედევრებს რომ წერდა მეუღლე და რომ წაიკითხე ხო ერთი ათამდე ლექსი ისე გაუხარდა მეუღლეს იმ ხელა სიხარული არ ვიცოდიო თუ ასე ვინმე საუბრობდა ნიშნიანიძეს ლექსებსო და ოთხი წიგნი მაჩუკა სხვადასხვა წიგნები მაჩუკა ერთ-ერთი აგერ არის მისი წარწერი შოთა ნიშნიანიძის ოჯახისაგან მისი წარწერი ძალიან ვაჩები იმ ხელა დიდი სიხარულია ძალიან დიდი სიმდიდრეა მე ესე ვფიქრო ბატონო კაკო როდესაც საყვარელ საქმეს ემსახურებით. თქვენთვის ახლა საყვარელი საქმეა ის პოეზია, რომელიც თქვენს სულს ამშვიდებს და კომფორტულს ხდის თქვენს ცხოვრებას, იმიტომ რომ შოთა ნიშნიანიძე რა თქმა უნდა ძალიან ძლიერი პოეტი გახლდათ და ადამიანიც ძალიან კარგი ადამიანი გახლდათ და მით უმეტეს, როდესაც ჩვენ ესეთი ადამიანები გვიყვარს, მათ სახელს ვუკუდავყოფთ, ხო? აი თქვენ ახლა მანამ 100 წელი უფალმა გაცოცხლოთ, მანამ ცოცხალი ბრძანდებით, კიდევ რამოდენიმე ისეთი ადამიანი იქნება, ვისაც უყვარს, ხო? დაუშვოთ შოთა ნიშნიანიძე იქნება ეს თუ სხვა მწერალი პოეტი. ჩვენ თუ არ ვახსენეთ ისინი და ჩვენ თუ არ გვიყვარს ისინი და ჩვენ თუ არ ვიცით რამ ხელა ბუმბერაზე ადამიანები ყავდა საქართველოში, ჩვენ თუ არ დავაფასეთ ჩვენი პოეტები, ჩვენი ხელოვანი ადამიანები, ხომ? სხვა მომავალი თაობა ამას ვერ კაიგებს და თქვენ ამბობთ დიდი მადლობა იმისათვის, რომ ესეთი სამაგალი თუ ადამიანი ბრძანდებით, ესეთი გულით, ემოციით, მთელ სულს დაგულსდებთ ამ პოეზიაში, რასაც თქვენ კითხულობთ, ჯერ მარტო კითხვაშიც გამოიხატება, როგორი ადამიანი ბრძანდებით. და მე მინდა კიდევ ესეთ შეკითხვა დაგისვათ. თქვენ ბრძანდებით, მე როგორც ვიცი, მესაუბრეთ სპორტის დიდი ქონაკიც, ხო? ესეც ძალიან ესე ვთქვათ დიდი ჰობი იყო თქვენთვის, ხო, ახალგაზრდობიდან. აი რას გაიხსენებდით დაუშვათ, აი ამ ჰობთან დაკავშირებით. მე მყავდა მეგობარი, რომელიც აღიარებულია საქართველოში მეოცე საუკუნის მსაჯად. აი ხო არის მაგალითად მეოცე საუკუნის ფეხბურთის გუნდი არის დინამო თბილისი. 81 თასის ფულბოლთან თასი. საუკუნის გოლი არის ვიტალი დარასელიას მიერ გატანილი გოლი. საუკუნის ფეხბურთელი არის ბორის ჯიგისა, ბორის პაიჯაძე. და საჯი არის მეოცე საუკუნის საჯი არის ანატოლი მილჩენკო, რომელიც ბორჯომში იყო დაბადებული. მაგრამ სოხუმში იყო, სოხუმელი მეუღლე ყავდა, ქართველი მეუღლე ყავდა და სოხუმი იმდენად უყვარდა, რომ მიუხედავად დიდი ესე იგი მიწვევებისა არ დატოვა სოხუმი და ბოლომდე იყო სოხუმში. და აი ასეთი პატარა ისტორია მითხა გავიხსენო. სადღაც 72 წლის ასაკში მოულოდნელად გარდაიცვალა, აქ თბილისში მოულოდნელად გარდაიცვალა. უნდოდა თავზე წიგნი, უნდოდა მასალებს ვაგროვებდი, ზოგი სურათები მე მქონდა გადაღებული, ზოგი ვერ მოესწრო ამას. ვერ იქნა და რო გარდაიცვალა მე ეს საქმე ჩაიშალა და
მოვიდა მისი 80 წლისთავი, 8 წელი გავიდა გარდაცვალები და მისი 80 წლისთავი მოვიდა და რა ხარ ეს მასალა და ყველაფერი იყო, მივედი ჯამლე ხუხაშვილთან, ბატონ ჯამლეთან. მიმიღო ბატონმა სპორტის სასახლეში, მიმიღო მომისმინა ამბავი, მეოთხარი თქვენი მეგობარი იყო ანატოლი მილჩენკო, ასე მეოთხარი და წიგნი მასალა ყველაფერი არის უბრალო ფინანსებია და თუ დაგეხმარები და ჩაერთო ბატონი ჯამლეთი ამ საქმეში, დაავალეს დემიკოლოლაძეს ეს საქმე, ფედერაციამ ფეხბურთის გამოყოფთან ხა და სადღაც 9 წელში არაჩეულებრივი წიგნი გამოვიდა ანატოლი მილჩენკოზე, სადაც ჩემი სტატიაცა, ჩემი სურათებიცა, ჩემი გადაღებული და აი ასეთი რაღაცები. ფაქტიურად გამოდის, რომ თქვენი დამსახურებით მოხდა ეს სადღაც კი. სოხუმში რო ჩამოდიოდნენ თბილისის დინამოელები, აი სურათები მაგდან ლოვა გუცაევთან, ვიტალი დარასელიეს ახლა არ წარმომიღია, თორე უნიკალური კაცი ყავთ ოჯახში, ხო? ესეთი ცნობილი, ესე ვთქვათ, სპორტის მოღვაწე, თქვენი ნათესავი, ხო? დიშვილი. მე მყავს და გარდაცვლილი ახალგაზრდა გარდაიცვალა და დარჩა ორი შვილი, რომლებიც დღეს უკრაინაში არიან. გოგო არის განსაკუთრებით, გოგო დაძმა არიან, გოგო განსაკუთრებით არის მრავალზის ევროპის ჩემპიონი ტაიკვანდოში. აჰა. რუსუდან არქანია. და ესე იგი ორივე დაოჯახებული არიან. ორივე გოგო უკრაინელი ყავს მეუღლე, ბიჭმა უკრაინელი მოიყვანა თანაკლასელი, ორივე ბავშვები ყავს და ცხოვრობენ დღესაც უკრაინაში. მოკლედ თქვენ ბატონო კაკო, ესე ვთქვათ, ძალიან დიდი ისტორიები გაქვთ ცხოვრებაში გადახდენილი. ყველა სფეროში შეიძლება ითქვას, იქნება ეს ინჟინერია თუ იქნება ეს პოეზია თუ სპორტი იქნება. მოკლედ ძალიან ესეთი ბევრი რაიმე გაქვთ მოსაყოლი საზოგადოებისთვის, ბევრი რამ გაქვთ მოსაყოლი და ასე გასახსენებელი ძალიან ბევრი გაქვთ. და მე მინდა გითხრათ, რომ თქვენ წვლილი შეიტანეთ, ესე ვთქვათ, ძალიან ბევრ კეთილ საქმეში. და მე მინდა თქვენ გისურვოთ ბედნიერება, ჯანმრთელობა, რაც მთავარია და მალე დაბრუნებული ყავთ. აი ეს მთავარი, ყველაზე მთავარი. მალე დაბრუნებული ყავთ თქვენს საყვარელა ფაზეთში, სოხუმში და რა თქმა უნდა ჩვენს დანარჩენი ქართველები, რომლებიც ძალიან ველოდებით სულ მოუთხრელად ეს შეიძლება ითქვას, ჩვენს თქვენთან ერთად გავიზიაროთ ეს ბედნიერება და სიხარული. და ერთი თხოვნა მაქვს, თუ მომცემთ ნებას, ხალბატონო მაკა, ერთი ორი ლექს წავიკითხავთ ისევ და აუცილებლად დასასრულს დავით. დასასრულს ისევ და რამე ერთი ორი ლექსი მინდა, იმიტომ რომ დღეს თუ რამე იწერება აფხაზეთზე ღირებული, ყველაფერს სწავლობ რა. იმიტომ რომ რა ვიცი, აი ამით მგონია რომ უკვე სოხუმში ვარ. თქვენ ეხმარებით. მე მინდა რამოდენიმე სხვადასხვა პოეტების ლექსები წავიკითხო, დღევანდელი პოეტების ლექსები აფხაზეთში. პირველი არის ქეთევან შენგელია, რომელსაც ძალიან პატარა ლექსი აქვს აფხაზეთზე, აფხაზეთი თქვია. შერჩენია საქანელა ხეზე, მუხას ფერი დასდებია მიწის, იწვის სახლი მამაპაპის ეზო, აფხაზეთში საქართველო იწვის, ჭიშკრის ახლოს წამივიდა გული, პაწაწინა ფეხსაცმელი ეგდო, დაიფარე საქართველო სული, შენი ჯვარი დაიფარე ღმერთო. მეორე არის ჯვაღევენის ლექსია. ლექს ქვია ერთმა ქალმა, მაგრამ ეძღვნება აფხაზეთს. ერთმა ქალმა ჩამიარა ანგელოსა გავდა, მომაგონდა აჩივარა კელასურთან ზვადა, მომენატრა აფხაზეთი სატკივარი გულის, სოხუმელი ლამაზები თრიმლის თაი გული, სიყვარულის მწველი განცდა საფიცარი წმინდა, ჩემი იისფერიცა და ერთი გოჯი მიწა, იწუთები მისახსოვრე მისი ცეცხლით ვენტო, ის ქალი და ის სამოთხე კვლავ მანახე ღმერთო. ბოლოს მინდა ერთი ლექსი წავიკითხო კიდე და ამით დაისა. ეს არის ჭაბუკა ქოიავა, ქალბატონო მარგვა, რომელიც სწავლობდა სოხუმში, დამთავრებული აქვს სოხუმში, ალბათ პედაგოგიური ინსტიტუტში სწავლობდა, ზუსტად არ ვიცი. დღეს არის ფოჩი სკოლის დირექტორი, მაგრამ თან პოეტია და ლექსებსაც წერდა. ასეთი ლექსი ნახე მისი, სადაც მოხსენიებულია, ნამდვილი ამბავია ეს,
ჩემი სოფელი, ჩემ სოფელში გადიოდა ის ცეცხლის ხაზი ყველაფერი და აი თითქმის აი ყველაფერი მთელი ეს ომის ამბავია მოხსენიებული და ამბლისმი დავსაგისმეთ ყველა. ლექსის სახელია ზღვისპირა ალმას ჩამოწყდა ტოტი სათავე. ნესის ლაშქარი ნატვია ხეთა და მაგნოლიებს ფეთქვას წურიათ. ომია დაჭრილ სოხუმს რომ ხედავს წყლის ქვეშ ცრემლებს ზღვის დიოსკურია. წმინდა ატმები იცვლიდნენ ფარჩას, აფხაზ აებნა გზა აბჯავაში. თვითმკვლელობისთვის ტყვიარ დარჩა, ისე მოექცა ქართველ დალყაში. ფიცხობს, ხასიათს არ იმჩნევს დედრულს, თამარის ხიდზე ცეცხლის სვეტია. ამ ტყვეს რა უყოთ, კითხავენ ერთურს, ჩვენებს ყოცავდა დასახვრედია. წყლის ქვეშ ჯიჟური წრიალებს ქარი, ალმების ტოტებს აწვალებს დიდხანს. სანამ გესროდე მითხარი გვარი, ეგება მეცნოს ქართველი კითხავს. ამბობს მუღელავ, დამშვიდდი ზღვაო, ნუ თუ მსგავსი არ გაგიგონია. ჩემი მოგვარე ყოფილხარ ძმაო, მაგრამ რას იზამ, ომი ომია, შეჩერდა კარგი ჩუქნი სიცოცხლეს. თვალი დახოჭა, წასვლა აცალა, ქართული გვარის ფასი იცოდე. თქვა და ნაგანი ცაში დაცალა, სოხუმში ისევ საფლავებს თხრიან. შვიმტარ ქალივი გაჰტივის ჭოდი და იმ მეომრის საწილო ტყვიამ, უცოდველ ალმას მოსტეხა ტოტი. თრთის აფხაზეთი სიყვარულს ითხოვს, ვერ უძლებს უცხო ტომთა თარეშებს. სროლის წინ ერთურც გვარი რომ ითხოთ, ალმა დარჩება ტოტის გარეში. არაჩვეულებრივად წაკითხული ლექსი, არაჩვეულებრივი ლექსი, არ შეიძლება ცრემლის გარეშე ეზოთ ლექსი. ყველგან ცრემლი ჩამოდის. და მე ნამდვილად ვიტყოდი ბატონო კაკო, რომ თქვენი სიტყვა თქვით, როგორც აფხაზეთის ისტორიაში, როგორც პოეზიის ისტორიაში, და თქვენ კიდევ ყველაფერი წინ გაქვთ, იმიტომ რომ ხნით და გამრჯეთ უნდა ბრძანდებოდეთ, როდესაც აფხაზეთში დაბრუნდებით, აი მიწაზე როდესაც ფეხს დადგავთ, თქვენ უნდა იყოთ ამაყი, რომ ემსახურეთ თქვენს ქვეყანას და ემსახურეთ თქვენს საყვარელ კუთხეს. მე ნამდვილად სხვანაირად ვერ წარმოვიდგენია და ნამდვილად ფიქრობ იმას, რომ ჩვენ აუცილებლად დავბრუნდებით აფხაზეთში. ეს გახლდათ ჩემი ძალიან ორიგინალური და საინტერესო სტუმარი, ბატონი კაკო, კაკო სილაგავა, რომელიც ნამდვილად დღეს მთელი გულით, ესე ვთქვათ, მოვიდა ტელევიზიაში და ესეთი თბილი საღამო შედგა, რისთვისაც ძალიან დიდ მადლობას გიხდით, ბატონო კაკო. ჩვენ აუცილებლად უნდა დავბრუნდეთ აფხაზეთში. ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმისთვის, რომ ჩვენი მოძნე ერი, ესე ვთქვათ, ჩვენი ქართველები, რომლებიც დროებით გადაადგილებული პირები არიან, აუცილებლად უნდა დაუბრუნდნენ თავიანთ მიწა-წყალს. და რა თქმა უნდა, ჩვენც მთელმა საქართველომ უნდა ვიზეიმოთ. ერთად დავდგეთ აი ამისთვის, რომ დაგვაბრუნოს უფალმა აფხაზეთში. ყველაფერი უნდა გავაკეთოთ აი ამისათვის, რადგან სხვანაირად არ შეგვიძლია, სხვანაირად არ უნდა ვიცხოვროთ. ნამუსმა, ჩვენმა სინდისმა არ უნდა გაგვიშვას, რომ ჩვენ ხელი ჩავიქნიოთ და თავი დავანებოთ ამ ყველაფერს. აუცილებლად უნდა დავბრუნდეთ აფხაზეთში ყველანი ერთად. ბატონ კაკოსთან ახლა ის დროა, ერთი თითო კუპლეტიანი ორი პატარა ლექსი აქვს. ოთარფალიას აქვს თითო კუპლეტიანი ორი პატარა ლექსი. დავასრულოთ გადაცემა ამ ლექსს. სოხუმიდან თოლიები მოფრინავდნენ, ქარი სიმწრით ჩავთელ რუბლებს ხევდა. მე მეგონა ერთ კარგ ამბავს მომიტანდნენ, მომიტანეს ზღვის უთქმელი სევდა. და მეორე, ახლა ის დროა, უნდა ვღელავდე, უნდა ფიქრობდე, უნდა ვზრუნავდე, ისე ახლოა აფხაზეთამდე, როგორც ზამთრიდან გაზაფხულამდე. ნამდვილად ძალიან ახლოა და ვეცადოთ, რომ მალე დავბრუნდეთ ჩვენს ულამაზეს კუთხეში. დიდი მადლობა ბატონო აკაკი მოგზაურობისათვის, ძალიან დიდი მადლობა, რომ ესეთი ემოციური საღამოც მაჩუქეთ მეც და ჩვენს მაყურებელსაც. და დიდი მადლობა თქვენ ჩემ უძვირფასო მაყურებლებო, რომ ყოველთვის ჩემს გვერდით ხართ,
ყოველთვის კვირას 18 საათზე უყურებთ ჩემს ავტორო გადაცემას და მე გპირდებით რომ ყოველთვის საინტერესო სტუმრებით და საინტერესო საღამოებით გაგანებივრებთ. დიდი მადლობა. მადლობთ ყურადღებისათვის. დროებით. კარგად წადებოდეთ.